Ministro Bizdros Dakhurul Vanis rayoni Sofel Mikheleponi's Sajaro Skolas Zveli statusi aghudga. Sasavlo datsesebuleba 2011 წელს სამინისტროს გადაწყვეტილებით სოფელ ტობანიერის საჯარო სკოლას შეუერთდა. დირექტორის განცხადებით სკოლა პოლიტიკური მოტივით დახურეს. Მიქელეფონის სასწავლო დაწესებულება დღეს განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილე ალდა გოგლიჩიძემ და პარლამენტის წევრმა დავით ლორთქიფანიძემ მოინახულეს. Მეტი კილომეტრის გავლა უწევდა ბავშვებს ყოველდღიურად, რომ სკოლაში მისულიყვნენ, განათლება მიიღო. Педагогებმა, კოლექტივამ, რაც თავარია მშობლებმა, პირველივე დღიდან დაიწყეს ბრძოლა სკოლის აღსადგენად. Ჩვენ დაუდექით გვერდით და უნდა გითხრათ, რომ დღეს ჩვენი ხელისუფლების პირობებში ის დანაპირები, რასაც ჰქვია ყველა სოფელს სკოლა, დაიწყო შეიძლება ეთქვა შესრულება. დღეს ამოქმედდა სკოლების ხელმისაწვდომობის პროექტი, რომლის ფარგლებშიც 190 სკოლაში უკვე ავტობუსები ემსახურება მოსწავლეებს, 9000-მდე მოსწავლე მიიღებს, ასე ვთქვათ, ამ მომსახურებას. Და ყველანაირი ფორმებით, სადაც რისი საშუალება არის და რაც არის ყველაზე გონივრული გზა, ბუნებრივია ჩვენ შევეცდებით, რომ მოსწავლეებისათვის იყოს ხელმისაწვდომი სკოლა.